კი. გრძელდება აქცია. აქციის 44 დღეა დღეს. ჩვენი მოთხოვნა ცოტნე გამსახურდია დაუბრუნონ დედას, რომელიც ყავთ დატყვევებული ივანაშვილის ყაჩაღურმა რეჟიმმა ის გამოკეტა მეცხრე სართულზე ერთოთახიან ბინაში და მიუჩინა მას ჯაშუში ანა ჯაბაურის სახით. ყოველგვარი მკურნალობის გარეშეა დატოვილი. ივანაშვილმა ამ ტერაქტი როცა მოუწყეს ცოტნე გამსახურდიას 2019 დეკემბერს, ამას ძალიან საზოგადოების მხრიდან დიდი რეზონანსი მოყვა და ამიტომ პიარისთვის ივანიშვილმა დედას სამართლებრივად როგორც ეკუთვნოდა ისე დედას გააყვანინა თურქეთში. შემდგომ ორ კვირაში ივანიშვილის ჯიბის სასამართლო ორ კვირაში მხარდამჭერის სტატუსს აძლევს ვინმე ჯაბაურს. ორ კვირაში წარმოიდგინეთ, როცა სამოქალაქო საქმეზე შედის განაცხადი, რამდენი ისინი უნდა გაიაროს. ორ კვირაში რო დასჭირდათ, ორ კვირაში და რატომ? ცოტნე გამსახურდიას დედა ედგა იქ თავზე და რაღაცა პროგრესები შეინიშნებოდა. დედა გახლავთ თავად ექიმია პროფესიით. როგორც კი იგრძნო ივანაშვილის რეჟიმმა, რომ ცოტნე შეიძლება ალაპარაკებულიყო კიდევაც და ეთქვა ის სიმართლე, რაც ვის მიმართ ჩაიდინეს, მაშინათვე აქედან გაუგზავნეს ანა ჯაბაური და დედა გამოაძევეს. და რა მოტივით გამოაძევეს, ახლა არ გაინტერესებთ? დედა მიდის, თავის საათები ქონდა ნახვის, დედა მიდის და ხედავს მომაკვდავი ცოტნე გამსახურდია. დედას ქონდა დედის რეაქცია, ჩვეულებრივ დედას რაც ექნება. აი ეს მოიდეს მიზეზად, რომ იქ ვითომ ავადმყოფებს აწუხებს და აი ამ მოტივით უკვე აუკრძალეს იმ კლინიკაში ყოფნა დედას და თქვენ მოგეხსენებათ, ეხლა ყველა ერთს აქვს თავისი უარყოფითი დადებითი და აი თურქების ცივილკივილი, როცა იქ რაღაც შემთხვევები ბუნებრივია ხდება კლინიკებში შემთხვევები. ის არაფერი. ეს იყო უბრალოდ მიზეზი. აი ესე კარგად იმუშავა სუსმა. შემდგომ იძულებული გახდა დედამ, რომ დაბრუნებულიყო საქართველოში. აქ დაიწყო აქციები, ხელმოწერები, რომ ცოტნე გამსახურდია გადაყვანილი ყოფილიყო ევროპის კლინიკაში. აქაც საზოგადოებას ეთქობა მაინც გაუწიეს რაღაც ანგარიში და გადაიყვანეს გერმანიაში. აი ხა იმ გერმანიიდან იმედი ჟურნალისტებიც აქ იქნებიან ალბათ, რომ დამალეს ცოტნე უნდა ჩამოიყვანონ და უკვე თურმე ჩამოყვანილი რო ყავთ. ცოტნე გამსახურდია დიახ. ხო, ვინ დაავალა? აი ხა ეს არის საინტერესო. აი ჟურნალისტები იმედი იყო მე მგონი, ხო? ხო, ვინ დაგავალათ, რომ ჩასულიყავით იხა? ვინ და ივანაშვილმა გაუშვა პიარისთვის.
დააბინავეს აქაც საკაცეთი აყავთ. არ გისურვებთ, იცით რა არის? ეს ისეთი აქლემია ყველას კარებზე რომ ღლიცინი არ იყოს რა, ყველას კარებზე რომ დაიჩოგეს. თქვენ ახლა დაცული, არავინ არ არის საქართველოში დაცული. არც ერთი თქვენთაგანი და არც საერთოდ სრულიად საქართველოს მოსახლეობა. არავინ არ არის. ნებისმიერ დროს მოგვიწყობენ რაღაცას. ნურავის იმედი ნუ გექნებათ, ნურავის. ხოდა დია. ხო, ქეთი გარდება, ნუ სპეციალური იმით წავიდა. თან დამალა და საღამოს მერე აჩვენებენ, რომ თურმე უკვე დააბინავეს და აი ახლა როგორ გამოიყვანეს იმიდან რა ქვიან თვითმფრინავიდან საკაცეთი და საკაცეთი აიყვანეს მე-9 სართულზე. აი ესე დღეს ცოტნე გამსახურდია, ვერ მეტყველებს, ვერ გადაადგილდება, ვერ მოძრაობს, საკვებს ვერ იღებს, სრულიად უგონოთ არის. შეიძლება აი ამ საკითხთან მიმართებაში ვინმე ადამიანი იყოს გულგრილი და ეჩინებოდეს. ჩვენ მოვადექით, ზუსტად ვიცით. აქ ვინ რას ამბობს არ ვიცით, ჩვენ არ გვაინტერესებს. სუსტანაც ქონდა აქცია კანცელარიასთან და პარლამენტთან, მაგრამ მთავარი ეს არის და დღევანდელი დღეა დასტური ამისი. ეხლა ეთქვიან ან შედი ან გამოდი პარლამენტში. საღამოს უკვე ნახავთ, აბა როგორ გააკეთებენ იმას. არ გვინდა ბატონებო ესეთი ბატონები. საქართველოს თავისი მომავალი და გზა თვითონ უნდა წმოდეს. და არავინ არ უნდა კარნახობდეს. თითქმის ერთი თვეა ამ შენობასთან დგევართ და ერთი არ გამოგბრძანდებიან. ნუ გვითვლით, გითხარით პირდაპირ, რომ ჩვენ ეს არ გვეხება და ჩვენ წავალთ აქედან და ვნახავთ სხვა გზას. აი ეს არის თქვენი დემოკრატია. რომელ დემოკრატიაზე ლაპარაკობთ? რომელ მართლმსაჯულებაზე ლაპარაკობთ? და საერთოდ 1991 წლის 92 წლის 6 იანვრიდან სამართლებრივი სივრციდან არის გასული ქვეყანა. ეს ქვეყანა აღარ არის უკვე. ამის მერე დავკარგეთ ჩააბარა უფრასოდ, ჩვენ არაფერი არ დაგვიკარგავს. შევარდნაძემ ჩააბარა აფხაზეთი სამაჩაბლო. სააკაშვილმა დასტური მისცა და კიდე იქით წაუმატა ისა რა ქვიან ტერიტორიები. კოდორი ხო როდის იყო ეს ისა რა ქვიან ზემო აფხაზეთი და დიახ სრულიად საქართველო ოკუპირებულია. დღეს არც ერთი მოქალაქე საქართველოში არ არის დაცული. აქ ადამიანის უფლებები ფაქტაში თელება და ჩვენ ამ საოცრად დემოკრატიულ ევროკავშირის საელჩოსთან ვდგევართ და ვითხოვთ ადამიანის სიცოცხლის გადარჩენას, რომელიც თქვენმა რეჟიმმა ტყვედ აიყვანა. ჯერ ტერაქტი მოუწყო, წელიწადი და 7 თვე კურნალობის გარეშე დატოვა. ღირსების საქმეა. ცოტნე გამსახურდია. თავადაც არის უკვე თვითონაც თავისი მოღვაწეობითაც ღვაწლი დადო ამ ქვეყანას. დიახ, თავად ცოტნეც იმსახურებს, მაგრამ ცოტნე გამსახურდია.
ქართული სიტყვის დიდოსტატის კონსტანტინე გამსახურდიაშვილი საქართველოს დამოუკიდებლობის მესაძირკვლის ზვიად გამსახურდიაშვილია ღირსების საქმეა არც ერთი მოქალაქე თავის ქვეყანაში ასეთი დიდი პიროვნების ასეთი დიდი ადამიანების შვილს ასე არ გაწირავდა თუ თქვენ ყველას ხმაღიმაღლეთ ამ ვანდალიზმის ამ ძიმე დანაშაულის წინააღმდეგ სხვადასხვა ამერიკის პრეზიდენტს ჯერ დამოუკიდებლობა არ იყო მოპოვებული და არც იყო ხელისუფლებაში მოსული ნიქსონს ეკითხებიან ზვიად გამსახურდია დიდი პოლიტიკოსიო და რიგ ქვეყნებში თვლიან რომ უძლიერესი პოლიტიკოსიაო ტეტჩერი რომელმაც თქვა რომ ზვიად გამსახურდია 21 საუკუნის პოლიტიკოსიაო ამიტომ თითოეულ ადამიანმა თუნდაც ყოველგვარი უნდა გამოვიდეს ყველა ვიწრო პოლიტიკურ პარტიული იმიდან და გააკეთოს განცხადება ვისაც ღირსება აქვს ღირსეული ადამიანი ასეთი მნიშვნელოვანი ოჯახის შვილს ასე არ მიატოვებდა ასე არ გაწირავდა სიკვდილისთვის ამდენად ყველა ბავშვი ხარ ზვიად გამსახურდიასთან საქართველოს პრეზიდენტთან მალე დადგება ჟამი გონიერი ქართველთა გაერთიანებისა ვისაც არ დაუკარგავს ღირსება ვინც ფიქრობს სამშაბლაზე მამულზე და არაპირად გამორჩენაზე ან სავარძელზე სწორედ ამ ადამიანების გაერთიანებით ერი გაარღვევს ამ სიბნელეს სხვათა შორის აქ რომ მოვდიოდით ევროკავშირის საელჩოსთან დარწმუნებული არ ვიყავი მაგრამ რაღაც პროცენტს მაინც უშვებდი რომ შეიძლება მართლა დაგვეხმარონ მოგვაქციონ ყურადღება დიპლომატიური მისია რისი მაგნისია აქ თუნდაც ერთი ადამიანი მე ვიდგე კაცი უნდა ინებოს და უნდა გამოგზავნდეს თუ არა და რას აკეთებს ჩემს სამშობლოში მხოლოდ და მხოლოდ ერის განადგურებით ტერიტორიების გასხვისებით არიან დაკავებული ჰესები და უმედურებები მოუტანონ საქართველოს რომ წავეყონ ეს მხოლოდ ტერიტორია უნდათ ქართველების გარეშე ეს არ იქნება ქართველი თავის სამშობლოს არასოდეს არ დათმობს იმ დაფარულ აზრებსაც ვკითხულობდით სხვათა შორის ჩვენ უდიდესი პიროვნება გვყავდა ჩვენი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია თითქმის წინასწარმეტყველი რაც თქვა ასრულდა ყველაფერი და მაშინ სწორედ მივხვდით რომ სამი ქვეყანა უნდა გასულიყო საბჭოთა კავშირიდან ასე იყო შეთანხმება აკი მამა ბუშმა უკრაინაში სტუდენტებს უთხრა დამოუკიდებლობა არა ეხლა კატლეტიო ესეა საქართველოს დამოუკიდებლობა ხონჩით არავის არ მოურთმევია დამოუკიდებლობისთვის გამსახურდიების ოჯახი მერაბ კოსტავასთან ერთად იბრძოდა
იმპერატორის იმპერიის საბჭოთა კავშირის იმპერატორის იმპერიის ყველაფერმა ყველა ტერორმა გამოიარა ამათ თავზე და სხვათა შორის ცოტნე გამსახურდია პროგრამაციების ბეჭდაში ჯერ კიდევ პატარა სულ პატარა ბიჭი ეხმარებოდა მშობლებს და ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ 1989 წლის 9 აპრილს როცა კბილებამდე შეიარაღებულ საბჭოთა კავშირის არმიას სანთლებით და სიმღერით შევხვდით დიახ და მაშინ ჩეხეთის დამოუკიდებლობის შემდგომ ერთადერთი ჩეხეთის პრეზიდენტმა თქვა ჰაველმა რომ აი მაგან 9 აპრილმა იხსნა დასავლეთი 9 აპრილმა და ესე ბრძოლით მოვდივართ და ასე იქნება მარადჯამ სანამ სრული დამოუკიდებლობა არ ექნება საქართველოს სანამ ასე მაცხოვარით თვითონ არ აიყვანენ და ეს ჩვენი შვილები კიდე ჟურნალისტები აი ესე არ დაძგებიან კარებში ქუჩაში საათობით ჩვენ შეჩეულები ვართ ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან თვითონ არალა ყოველთვის იყო ესეთი უნდა მოსულიყო და ისა ასე რომ ჩვენ ბრძოლით მოვიპოვეთ საქართველოს რა თქმა უნდა და დამოუკიდებლობაც ზვიად გამსახურდია მთავრობამ რუსის ჯარს საოკუპაციო სტატუსი მიანიჭა შევარდნაძემ კიდე შემოიყვანა მარტო რას ღირს ჩვენი პრეზიდენტის რუსეთის პრეზიდენტი ელცინი ყაზბეგში ჩამოიყვანა და სამხრეთ ოსეთის გაუქმებაზე ხელი მოასერინა და ეს შეხვედრა იყო მართლაც ამაღლებული იმიტომ რომ ამაღლებული იყო ჩვენი პრეზიდენტი დიდი ჰუმანური პიროვნება იყო როცა დებაევის ჯარით დაუშინეს პარლამენტის შენობას პრეზიდენტი ყოველ ქართველზე ფიქრობდა არ ესწრებათ ჩვენები არიანო ჩვენ ტყვიას გვესრვიან ისინი ტყვიას გვესრვიან ჩვენ ყვავილები ვესროლოთო და ასეც მოხდა ზვიად გამსახურდიამ ჩვენმა პრეზიდენტმა დატოვა თბილისი განა იმიტომ რომ ზმათა მკვლელი ომი შეეჩერებინა და მე იმის თქმა მინდა რომ მაშინ ბუშის ნათქვამი რომ დამოუკიდებლობა არა კატლეტიო უკრაინის მიმართ ხედავთ დღეს რა ამბავია უკრაინაში ასევე
91 წლის აგვისტოს მოსკოვის ცნობილი პუტჩის შეფასება ბატონი ზვიადის შეფასება, რომელიც არ სწორი შეფასება, რა თქმა უნდა, რომელიც არ მოეწონა მამა ბუშს და მან გააკეთა ასეთი განცხადება, რომ საქართველოს პრეზიდენტი დინების საწინააღმდეგოდ მიცურავსო. დიახ, ჩვენმა პრეზიდენტმა არ დააკონა და პასუხიც გასცა დინებას მკვდარი თევზები მიყვებიანო. დიახ, აი ესე მიგორავს სოფლიო კაცობრიობა, დაგორებულ ქვასავით მიგორავს სიკვდილისკენ, ჯოჯოხეთისკენ სამწუხაროდ, მაგრამ დარწმუნებული ვართ, რომ დღეს ვინც ამ საელჩოს წარმოადგენს, ევროკავშირის საელჩოს წარმოადგენს, ამათ ძალიან მალე შეცვლიან და ჩამოვლენ ისეთი პიროვნებები, რომლებიც აფასებენ საქართველოს ისტორიას, მის კულტურას, მის ტრადიციას და ასევე არ არის ეს მარტო საქართველოს პრობლემა, სხვათა შორის თუ გადავხედავთ, ეს მთლიანად მსოფლიოს პრობლემაა. ხოდაი იმედი გვაქვს, რომ მსოფლიოს ჯანსაღი ნაწილი და ჯანსაღი აზროვნება გადაარჩენს მთლიანად კაცობრიობას, ასევე სირცხვილი ევროკავშირის საელჩოს, რომელიც ადამიანის უფლებებს საკოშტელობს, რომელიც ყველაზე ღირებული ადამიანის სიცოცხლეა და ამ სიცოცხლის გადასარჩენად ერთ სიტყვასაც არ იმედებს. აქცია გრძელდება და არ შეწყდება, სანამ დადებითად არ გადაწყდება ცოტნე გამსახურდია საქმე. საკითხი, რომელიც სასიცოცხლოდ აუცილებელია და ეს ყველა ღირსეული არა აკადემია, რა ეროვნებისა, რა წამსისა, ყველა ღირსეული ადამიანის ვალია პროტესტი გამოთქვან ამ სადიზმთან. წამების არ ნახულ წამება როგორ შეიძლება საქართველოში დედას ჭრილობაზე ყოველდღე ციცაკას აკრიდეს. რა არის მოგეწონათ? ცუდი ამონება. ნახე, თაობა წამოვიდა, რომელსაც არასრულ ფასოვნების გაცნა აქვს. გონია, რომ ღარიბ ქვეყანაში ცხოვრობს. შევარდნაძე მიითვისა ყველაფერი მის კლანმა და ის ქმნის დღესაც ამ პოლიტიკური კი არ არის ესა ტრაგედიას. აქცია გაგრძელდება.